წყაროს საქმიანობის მხარდაჭერის ფაქტზე. ერთი თვის უკან კნახი გელაპარაკეთ ჩემი დედა მე არ ცუდ პონტში გაიჩიტე. ოთში მოსატანი ქონდა ჩემი ძმა, დაგივეკებ რა, კაროჩე გითხარი მაშინ მთხოვე რაღაც ემთხოვე და მე ვიღებ მეთქი ჩემ თაღზე ძმა, მე ავიღებ მეთქი იმ ბიჭს და ვთხოვ მოყონ არ დამაყენო პადუდარ მეთქი. ბიჭო ნუ ახსენებ მაგ ბიჭს, შენ შენ ნუ ახსენებ. ნუ ახსენებ შენ ბიჭო ოთხი თვე ლარ-ლარი რო დაგედო რაღაცა ფულით ხომ მოხვიდო ბიჭო. ბიჭო რამე შენ აი ამაზე საფლავის აი ვიყო აი ამით აი კარგი როგორ უნდა გადამართო მე? როგორ უნდა დამაყენო მე პადუდა? შენ ხომო შენ. ერთ კვირაში მოიტან 15 ჩემი დედა გიდი. არც იქითაც არც გინდა გაყიდო. შენ რატომ ირეკავ მე ვანოს გულიზე? შენ რა გინდა რა? ვანო ჩვენია. ხო და თქვენი რო არის მე განახებთ თქვენობას ბიჭო. მე რას მე ჩამოვალ ეხლა მან და მე განახებ როგორ არის თქვენი. და რაზე ვეძახოდი? აი რაზეც ვეძახოდი? აი მაგას განახებ ბიჭო. და შენ ეხლა გამიტიშე და მოდი იქ, კაროჩე. მიდი, როცა მოდი, რაც მე რომ მიცდა რომ ერთ ჩემ გარეშე არავის არ შეხვდება ძმა, ერთთან ერთად შევხვდებით. ჩემ ამიზად დამაჭერენ ფოტოს, აი გზა იმაში. მოუწი დამაჭერებს ვეჭში ჩავს, დიდ მე მაგას მთელზე ველავ. მაღლა თუ ისმი ჩემი დედა ფილმით მინდა დიდ ჩემი დედა ეგრე ხეხილში მივა კიდე გამო. ნინოსთან ვეღარ დაგელაპარაკე. ჩემი დედ გამშარა ბიჭო ავტოს გარაჟში ვიყავით ლაპარაკი მიდიოდა წარაკანა და ისე დანა და დაჭრა ბიჭო ის მოსული ვიღაცეები წავიყვანე საავადმყოფოში ეხლა ერთი ამბავი იყო არ გინდა გაგიჟებული მოვედი ჩემი დედ. ის ყველაფერი მთავარია შენ რაღაცა იზომს თუ არ გაიწმინდა. შენ იყავი კარგად კაცო და წავიდა. ხო აი იმენა მთელი ისენი გადასაყრელია გარაჟიდან დივნები და ის სუსი სისხლიანი აი უფრო ყველა მის ასე პრანში რომ კაროჩე მეგობრებთან ჩადიხარ რა. ეს ბაბეუნიო რა რაღაც ეს ისვი რა ეს იდან გაჩენილი სადანით ამის ძვალი დედა იქ არ ჩავ ძმა სადაც ეგ აგდია. მეტი საქმე არა მაქვს. მეტყვი ბიჭო სალონიკში ხო ჩამოდიხ. სალონიკში ჩავალ და დავბირჟავდები. რაშასთან ჩავალ ძმა შენ ეს. კი, ნო ვექ ძმა. ამ არა, შენ თავს ვიცავა განა მაგ მხრივ. ვერაფერ ვერ დამბრიდავ ეს ეხა უკვე ხალხმა ხო იცი ეგრეც არ არის ძმა. მე გეტყვი ვინ არა ამერანა ჩვეულებრივ გუშიკიდან გესმის? ეს იერი ბიჭია, მერე რა, გუშიკი აი მის დედა პირში წესერი როგორაა ბიჭო? ჩემი დედა თუ არ დავჭრა სიმონ აი შენ და მე ბიჭო ერთი წელი არ ვასრულა. სასაფლაოზე არ ჩავსულვარ მაგის გულიზე რომ მაგი არ დამეჭრა სიმონ. გამე რა ხა შენაც გინდა მე მაგას განახებ შენ როგორ დავჭრი შენ თვალით სიმონ. მე მაგას შენ გაყურებია შენ როგორ ჩავსვარ სისხლში მაგ თავის სისხლში სიმონ. მე როგორც ვიცოდი, მაგ თემა შენ და ლევანას ამოწურული ქონდა. კურსები თუ გულში არიან. არა ბიჭო, კი რაღაცა იცი რომ კურსები საქმის კურსში არიან, ამდენი ხანიო ეხა რატომ ეუნებიო რა? ეხა რატომ ეუბნები თქო? შენ დედა თქო. რა შვები შემოგევლე? რა არ შევიშვი. დარჩენილია ჯიმა, ზუსტად კაროჩე ჩვენი უნდა მოვიდეს 3 და 5 და ეხლა კაროჩე მაგ 3 და 5-დან გითხარი 1900 ეგრევე იმაზე გადავდო თქო ძმა. სამი ამის გარდა რაც მოვიდა 3 და 5 მწვანე უნდა მოვიდეს. ლევანას ჩემს ეკეთებოდა, მაგას ეხლა რაღაცა ფული ქონდა ჭკადულას ფული ნაჭამი. მან უკვე ჭკადულ ინდია კანაპი. 16 წელია, რო კიდე 16 აპრილს ზის. მაგის ნათესავს ააყია ფული, აი ეგ. რო და იმ მამკამ რომ მოიკიდა ფული და რა ამოქო პატიმრებს გაუგზავნეო. და თუ პატიმრებს უგზავნიდი შენი და ოჯახში ქურდი ყავდაო და მე რატო ამიარე გვერდიო. და დათუნას რო ნახა რომ პესტუ დადგა 1000 ლარი მოიტანა მე და რიჟასთან და მაღაზიაში ლევანას ვალი გადამიხადა. რატომ იხდი მეთქი სიმონ, არ მინდა ეს ფული თქო. არა ისეო. ბიჭო მე ისედაც დაგიდგები შენი გვერდში არ მიგ დედას. წავედით ამ წუთას სიმონ კაროჩე რუფხაია ეხლა ვიფქრაშებთ. ლევანას ვიღაცა მაგიდა ტელეფონში მივიდა ეს და კაროჩე დაახალა რამოდენიმე წვრია დააგდო. ბატონო, მე ვუთხარი მომავალი განადივა სიმონ ხუთები მიცნობენ და აი და მამუკა დამალაპარაკე და მამუკა დამალაპარაკა. ჯიმა გუშინ რო ვიყავი ბექა ვარ შენთან რა ვახარ. შეგენაცვალე ბიჭო. ხო და ეს ამას ჩვენ ვისაც მოვყევით ჯიმა კაროჩე მაგი ერთი ორჯერ შემაწუხა აქ ჩვენი უბრელი ბიჭია ეს გუშინ ვისაც მოვყევით დავითა სიმონ და მაგან იცის რაც უნდა გააკეთოს სიმონ მაგი რაშიც გაეხვა და რასაც აკეთებს მაგი ვნიმანიას გაუკეთებს იმას იქ ჩემი ძმა და მაგას ჩვენ გავაკონტროლებთ სიმონ. კი რა ისა ბექო პროსტა რა არის ყველანაირად ვცდილობდი. ვიცი, ჩვენ მიუდექი, ჯიმა, ჩვენ მოყოლილები ვართ მაგას რო იცოდე, მე და რიჩ. კაროჩე რა ვიცი რომ დაინახავდით რომ რაღაცნაირად. ჩვენ დავინახეთ და ვინც ვერ დაინახავს, დავანახევ. ჯერ შენ ვაფშე სიმონ მოხვედი, დროს ითხოვდი, იხვეწებოდი, გოიმის სიმონ კაროჩე ადგილზე დაიყენე თავი, ფულის პასუხისმგებლობა აიღე და მერე სიმონ დრო რომ მომადგა, კიდე აქეთ მეტლიკინები შენ ლევანამ პრობლემა არ არისო დაურეკეო პასკუა მან მინდაძეს განაბი რო იყო მინდაძე საბერძნეთში დაბრიძე სიმონ მალხას და მაგარი ბლატნუი განაბი იყო იმის ბიჭია ქურდობა უნდა და პასკომ დამირეკა რა. რა მოხდაო ბიჭო ჩემამდეა სულ ხანამოსულიო და კიდე გეუბნევით მაგი გავლახე და კიდე გავლახავ რაზეო? ტელეფონიდან მესარგებლა მომატყუა. გოიმის ადგილზე დაიყენა თავი სიმონ არ მოიქცა სწორად სიმონ და კაროჩე მემალება სიმონ. ქურდები მიხსენა სიმონ და ჩემი ძმაკაცი ქურდი მირეკავს მაგას თავისზე. არაო ბექაო სიმონ აღარ გვინდაო რა გავაკეთებინოთო. ბიჭო მე უთხარი სიმონ ფული მომიტანონ 2000 დოლარი აქვთ მოსატანი თქოს. სულ ყადას მივეცით კიდე მეორეჯერ დრო ძმა და აი მაგაზე გაილახა ძმა. თორე ჩვენ მაგ გოიმიდან ფულის ამოღება არ გვიჭირდა. ხუთ რიცხვს იძახის, გამოდის რომ ეხლა ხუთში მოიტანს 900 და 500 კაროჩე ნაპრავლენიას ჩვენ მიცემთ იქიდან სიმონ 2000-დან. რა ის 200 და 300 ბიჭო შენ მოცია დედის ბიჭო. არ ხარ სიხდი და აპრილამდე კი არა სიმონ, კაროჩე შენ თუ მასე სიმონ 300 300 და 400 400-ით ბიჭო, მასე წიო სიმონ აპირებ, სიმონ ვინმეს ყურადღება მიაქციო. გაიგე ჩემი ძმა. მაშინ ადექი სიმონ კაროჩე, ეხლა სიმონ ამ წლის ბოლომდე ჩემო ძმაო კაროჩე, გაასწორე სიმონ ერთი სიმონ 800 დოლარი ამ თვის ბოლომდე და მერე სიმონ კაროჩე ყოველი თვის ბოლოს მაგ ბიჭიო თუ იმათი შინაურია და მეგობარიაო. რაში ჩანსო მერე ჩემ შინაურსო როგორ ექცევაო? მართალს იძახის ჩემი ძმა და ეხლა მე ამის მწამს და ამის გამო კიდე ჩემი დედა თუ რამეს მოვერიდო ბიჭო სიმონ გაიგე მაგი ჩემთვის ნააბაროც რას უნდა რამე დამავალოს და რამე გავაკეთო სიმონ გამიგე? ამოვიტანეთ რა. 1300 რიცხვი, აი ეგ 1900. ბარაქა ბიჭებო, ბარაქა. აა ლევან ამირეკა. ხო ჯიმა, ხო შემოგევლე. სწორად არა გაგზავნი. ვა, რას ამბობ, ჩექსაც გადმოვაგდებინებ, გაგიჟებულიო, ერთ საათის უკან დავრიცხი არა და ჯიმა. არა, მაშინ შეშალათ რა. პანიკაშიო, ჩემი დედა ხალხს ეძახის რა. ბიჭო, მოიცა, ჩვენ მოვდივართ და ესე გეუბნები რომ გვერდში დგომა გვჭირდება. არ შეგიძლია პროსტო სიტყვიერად რა. შეგიძლია მიგებ ჭირაში და რო შემეძღოლო, მე ჩემი ხელით გამოვიტან იმას რო შემეძლო. ბიჭო, ტელეფონი მანახე, ის კარ გეუბნები გააკეთებ. არაფერი გამოტანა რომ მინდოდეს, 100 ჯერ გამოვიტანდი მეთქი შენ. შენ ეხლა მართლა ზედმეტი არ მოგვივიდეს ბიჭო რა. კიდე ნახო. რატო უნდა ვნახო ქეშ ნახე და იმიტომ რომ გთხოვე და პასუხობ არ მაკლევები. ამ ამ ხელად. არა უსთან არ მილაპარაკე. პატო ის ბიდაში შენ მართლა დარეკა. ვინ არ კურდია? არა. გეუბნები მომავალი კურდია მე მომისმინე. ეხლა დააგდე შენ. დახასიათება მას? კი, კი. რა ვირებაო გაუკეთეო თუ ეგრე სიღრმისეულად რომ მოუყურებო ქურდს, გაიგე? ლავირება გაუკეთეო ბიჭო და ამაზე ეგრევე სოფელი კაი მოყვება რა. ვის უნდა გაუკეთეო ლავირება, მან რას უნდა გაუკეთო? ჩვენი ცხოვრება გვექ ბიჭო. ჩვენი იგივე აქვს, ჩვენი მამოძრავებელი და რა ყველაფერი. რა გიგაგივი? მეთქი ავიდე თუ მინდა ანზის ვკითხოთ მეთქი ბაბა რა სასაღლად რა მის კურდულ ლავირებას გაუკეთებს ყველა და ყველა და ყველა და ვისაც ეგ აზრი აქვს რომ კუნძულს ლავირება უნდა გაუკეთოს. სიტუაცია შეიძლება ლავირება გაუკეთოს. კუნძულს ხო. ვიღაცები მიკროჭველი რაღაც გელაპარაკეს. ეგ ლევან სულ მოდი საერთო. პრივეტ ნოდა როგორ ხარ? არა, კაი, რამდენია? 4100 ეს რაც საერთო შეიძლება. ისე 2 წუთი მითხარი, კვესტო. ეხა ჭარ ახლობელი შინაური განახა რა, გალახის სასახლეში დაადგინეს, არ მაგ სახლში ნამყოფი არის. რადგან დამირიგა და მაგიდან გავიდე. იქ ისე ასო დაუწყო და დაუმთავროთო და იმასო ტელეფონითო რა და მიდი მეთქი კაცო ნიკოთას აუხსნათ ხო, რო ესე ესეა და თუ ამ მხარეს დაიჭერს, დაიჭიროს თუ არა და მეთქი გავლახოთ. ლევანამ მოიყვანა აი ეს კაროჩე რატო იმინის თუ ეგრე საჭირო გახდა და მანდ ვინმე ჩართო, აგერ მეთქი ძმა მიცის თავიდან ბოლომდე. და შევედი მან რა ეგენი ვაფშე არავინ არ არის. გაჯექი ეტას რა გაბაზრე. გაჯექი მანქანაში ბიჭო. დადი, რა? როგორ დადი? დაგმღვიდა ჩემი დედამ. ეხა ბიჭებს უთხარ, ბიჭ ნოდოა და უჯა. მერე რო იცი რო იტყუები ეხა მელაპარაკე რაცაა. აი ეხა რო ვაქნევინოთ და იმას რო შეიჭიდე და ხო ხარ პირში რომ ეს ყველაფერი თქვი რა ბოდიში და გაიარე რა. ე თუ წამოვიდა აბა რო დავუსვამ. მე ლევან არის ჯაბაროძე ვინც წავო ყველა დავართავ. დაუშვეს. გაჯექი ბიჭო. მიდი დაძარი ბიჭო მალე ძმა. გავიგე ხო? მალე მანთი მაღაზია ბიჭო. გაქვთ ადვოკატის.